გაჩნიათ. ორი რაღაცა მინდა თავიდან რომ თქვა სანამ თქვენ კითხავს უპასუხო პირველი ეს არის რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ პენსიონერებზე თქვენ ზურას კითხეთ რომ უნდა დარჩეს იგივე ეს პენსია ანუ ჩვენ წარმოგვიდგენია თითქოს ის პენსიონერები რომელთა ბედის დღეს გვაწუხებს შედარებით ღარიბი ადამიანები თითქოს მათ რამეს შველის ეს საპენსიო რეფორმა რეალურად ეს საპენსიო რეფორმა არის ისიც რამდენად მათ რამე ხეირს აძლევს მაგრამ 800,000 ადამიანი არის დღეს დაქირავები დასაქმებული საქართველოში სულ ვარ 3.7 მილიონი ადამიანი მნიშვნელოვანია რომ მაგრამ ეს ეხება ნაკლებს 400 დაახლოებით 900 მილიონამდე ანუ 40 წლამდე მინდოდა დაფიქსირებდი 800,000 სავალდებულო არის 40 წლამდე კი ბატონო მითუმეტეს ანუ რისი თქმა მინდა საუბარია იმაზე რომ ჩვენ იმ ადამიანებს ვიზეც თქვენ როცა გეუბნებით რომ პენსიონერს 180 ლარი უნდა ქონდეს პენსია და თქვენა წარმოიდგენთ ამ დროს ადამიანს და მის ფინანსურ შესაძლებლობას იმ ადამიანს ეს არ ეხმარება პირიქით იმ ადამიანების მიერ გადახდილი დღეგეთი პროდუქციის ყიდვის დროს თუ რაღაც სხვა გადასახადებით შემოსული ფული მიემართება რეალურად იმ ადამიანებისკენ რომლებიც სახელმწიფოს ხელით მიემართება იმ ადამიანებისკენ რომლებიც შედარებით ნაკლებად შედარებით მეტად შეძლებულები არიან იმიტომ რომ ისინი არიან დასაქმებულები და დასაქმებულებშიც კი ეს რეფორმა რეალურად ცირე შემოსავლის მქონე ადამიანებს აი აქ თქვენ განიხილეთ მაგალითად 500 ლარი და ასე შემდეგ ვისაც ცოტა დრო დარჩა პენსია მათ რეალურად ეს არ ჩაუნაცვლებს იმ საშუალო ხელფასს რომელიც იმ პერიოდში იქნება და ეს არ გამოასწორებს იმ პრობლემას რაც თავარია ქვეყანაში არის ეს არის სიგარების პრობლემა დისკუსიის რეჟიმია აბსოლუტურად ამის